მოგესალმებით. ეთერში გადაცემა რეზიუმე სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. მოგესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს, ვინც გვისმენს FM 103.9-ზე რადიო პალიტრის ეთერით და ასევე მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, ვინც გვიყურებს ტელეკომპანია პალიტრა ნიუსის ეთერით. შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ Facebook-ზე გვიყუროთ, პალიტრა ნიუსის გვერდზე, ასევე YouTube-ზე, პალიტრა ნიუსის არხზე. დღეს ევროპარლამენტმა მორგი მწვავე ანგარიში მიიღო საქართველოსთან დაკავშირებით. ევროპარლამენტი ხაზს უსვამს, რომ ევროკავშირისა და მისი წევრი სახელმწიფოების მიერ ბიძინა ივანიშვილის, ქართული ოცნების ლიდერების, მოსამართლეების, პროკურორების და სხვა თანამდებობის პირების წინააღმდეგ დაწესებული მიზანმიმართული პერსონალური სანქციები დაუსჯელობის წინააღმდეგ მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იქნებაო, ნათქვამია ევროპარლამენტის მიერ მიღებულ ანგარიში საქართველოს შესახებ. ევროპარლამენტი მოუწოდებს ევროკავშირს გაყინოს ივანიშვილის აქტივები და ითანამშრომლოს ამ საკითხთან დაკავშირებით სხვა იურისდიქციებთან, კერძოდ გაერთიანებულ სამეფოსთან და შეერთებულ შტატებთან. პირების, რომლებიც პასუხისმგებლიანი არიან საქართველოში დემოკრატიული უკუსვლის, არჩევნების გაყალბების, ადამიანის უფლებების სერიოზული დარღვევების და პოლიტიკური ოპონენტების აქტივისტების დევნაზე, ასევე ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული კომპანიებისა და მედია საშუალებების თანამონაწილე მფლობელების წინააღმდეგ დაწესებული მიზანმიმართული პერსონალური სანქციები დაუსჯელობის წინააღმდეგ მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იქნება. ევროპარლამენტი მიესალმა იმ ფაქტს, რომ ევროკავშირის დონეზე ერთსულოვნების არარსებობის პირობებში წევრი სახელმწიფოებს ზარდი რაოდენობა აწესებს ინდივიდუალურ სავიზო აკრძალვებსა და სხვა სანქციებს ქართველი თანამდებობის პირების წინააღმდეგ. მოუწოდებს სხვა წევრ სახელმწიფოებსაც მიხვდნენ ამ მაგალითს. იმეორებს მტკიცე მოწოდებას ევროკავშირისა და მისი წევრი სახელმწიფოების მიმართ დაუყოვნებლივ დააწესონ მიზანმიმართული პერსონალური სანქციები ბიძინა ივანიშვილის, მისი ოჯახის წევრებისა და მისი კომპანიების წინააღმდეგ და მოუწოდებს ევროკავშირს გაყინოს მისი აქტივები და ითანამშრომლობს ამ საკითხთან დაკავშირებით სხვა იურისდიქციებთან, კერძოდ გაერთიანებულ სამეფოსთან და შეერთებულ შტატებთან. ევროპარლამენტის ანგარიში ასევე ნათქვამია, რომ მოვითხოვთ პოლიტიკური ნიშნით დაკავებული ყველა პირის უპირობო გათავისუფლებას. სერიოზულ შეშფოთებას იწვევს ირაკლი ღარიბაშვილის დაპატიმრებაცო, ნათქვამია ამ ანგარიშში. საქართველოს ხელისუფლების მხრიდან უმოქმედობის გაგრძელებამ შესაძლოა გამოიწვიოს უვიზო რეჟიმის შეჩერება მთელი მოსახლეობისთვის, რაზეც სრული პასუხისმგებლობა ქართულ ოცნებას დაეკისრებაო. ჩვენ გადაცემას დავიწყეთ სტრასბურგიდან ჩართვით, სტრასბურგიდან ჩაგვერთვება ჟურნალისტი გურამ როგავა, რომელიც იქ იმყოფება და ის ასევე ესწრებოდა გუშინ შეხვედრას, რომელიც ევროპარლამენტში გაიმართა ქართველ ჟურნალისტებთან. გურამს მივესალმები. გურამ თუ გესმის? მოგესალმებით. მოგესალმებით მე მესმის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ის ჩინაასი რაც წაიკითხე, რაც ძალიან სასიამოვნო მოსასმენი იყო პირადად ჩემთვის, მარტო აი ამის გამო. მარტო მზიას გამო თუნდაც სხვა რომ არაფერი, ხო? დღეს ჩვენ აქ ჟურნალისტები ვართ მზიას პორტრეტებით და მოწოდებით გაათავისუფლეთ მზია ამაღლობელი. ივანიშვილის მთელი ოჯახი, მისი მთელი მოკავშირეთა ჯგუფი უნდა დასანქცირდეს ისე, რომ მათი ადგილი არასოდეს აღმოჩნდეს მომავალში ცივილიზებულ სამყაროში. და ეს ასეც იქნება, მე პირადად აქტიურად მუშაობ უკვე ბევრი თვეა იმაზე, რომ დასანქცირდნენ პროპაგანდისტული იმედის წარმომადგენლები და სხვა მავნებელი კრემლის სატელიტები ჩვენს ქვეყანაში. ბოდიში შესავლისთვის მე მოგესალმები კიდევ ერთხელ და მივესალმები პალიტრის მაყურებელს. კი ბატონო, შენ ახსენე მედია და მედიაც არის ახსენები პროპაგანდისტული მედიაც ამ ანგარიში და სწორედ ამ შეხვედრაზე რო გითხრა ზოგადად იმ ამოკიდებულებაზე, რომელიც ევროპარლამენტარებს აქვთ ამ საკითხზე. კი, ჩვენ გუშინ შევხვდით ევროპარლამენტარებს გაფართოებულ ფორმატში თითქმის ყველა დემოკრატიული ჯგუფის წარმომადგენელი დაესწრო ამ შეხვედრას, მაგრამ მანამდე მე მინდა გითხრა, რომ დაახლოებით 1 თვის წინ მე შევხვდი რასა იუკნევიჩიანეს პირისპირ და ეს იყო შეხვედრა ბრიუსელში, ვიდრე აქ სტრასბურგში უკვე კენჭისყრისთვის შეიკრიბებოდნენ და ჩემი ერთ-ერთი თხოვნა იყო ასევე ის, რომ ხშირად გვეუბნებიან კრიტიკული მედიის წარმომადგენლებს, რომ აი რუსული კანონების გამო ვერანაირად მხარდაჭერას ვერ გიცხადებთ, ვერ გეხმარებით იმის რომ განვითარდეთ, შეინარჩუნოთ კრიტიკული ხმები საქართველოში, მაგრამ მე ვთხოვე მათ თუ ამას ვერ ახერხებთ, ის მაინც გავაკეთეთ, რომ კრემლის საცეცებს საყრდენი გამოაცალოთ საქართველოში და ეს კრემლის საცეცები არიან ჩემთვის მაგალითისთვის ტელეკომპანია იმედი, რომელიც ქართული სამაუწყებლო კომპანიის ლოგოთივე მაუწყებლობს, მაგრამ რეალურად არის Russia Today. და აი მე ახლა სადაც სტრასბურგში ევროპარლამენტის შენობაში აი აქ უამრავი ჟურნალისტია ჩემს ირგვლივ, მათ შორის არ არის Russia
Russia Today, იმიტომ რომ ევროკავშირის ბიუროკრატია Russia Today-ს არ აღიარებს როგორც მედიას. Russia Today-ს უწოდებს პროპაგანდისტულ რაღაც სასტიკ დაუნდობელ მანქანას, რომელსაც არაფერი აქვს საერთო მედიის პრინციპებთან და არ არის ეს ორგანიზაცია, სადაც მუშაობენ ჟურნალისტები, იქ მუშაობენ კრემლის მუშაკები, წარმომადგენლები და ზუსტად იგივე პრინციპით უნდა მიუდგნენ იმედს. ჩემი თხოვნა ყველა შეხვედრაზე არის ის, რომ დასანქციდნენ სახელებითა და გვარებით ის ადამიანები, ვინც ამ პროპაგანდას აწარმოებენ და ვინც აფინანსებს ამ პროპაგანდას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასეთი წელი რეზოლუციაში დიდი ხანია არის და შენარჩუნდა, თითქმის უცვლელად გავიდა ეს რეზოლუცია და მე ძალიან მიხარია ის, რომ ამ რეზოლუციას აქვს ზუსტად ეს მოწოდება, რომ გარდა კომპანიების ზოგადი ხსენების და იქ მითითებულია რეკომენდაციის სახით, რომ სწორედ გამოვლინდნენ და დასანქციდნენ ეს პირები. არავის მომავალში არ უნდა მიეცეს იმის საშუალება მერაბ, რომ ცივილიზებულ სამყაროში იპოვოს თავი. კიდევ ერთხელ, აი თუნდაც მზიას გამო. მზია რომ დღეს ციხეშია და პოჩობუტი რომ აქ არის დღეს სტრასბურგში, ხო? ეს რომ აჩვენებს, რომ ჩვენი მდგომარეობა ქვეყნის არის იმაზე მძიმე, ვიდრე ბელარუსში, აი ამ თვალსაზრისითაც, რომ მედიას, თავისუფალ მედიას ფაქტობრივად არ აქვს გადარჩენის შანსი. პოჩობუტი ვახსენე და ის არის პოლონური წარმოშობის ბელარუსი ჟურნალისტი, ყოფილი პოლიტპატიმარი, რომელიც გუშინ შემოგვიერთდა ამ შეხვედრაზე და ეს იყო ძალიან დიდი მნიშვნელობის ჩვენთვის. მან მზიას პორტრეტი აი ეს წარწერა დაიჭირა ხელში და განაცხადა, რომ მისი სურვილი იქნებოდა სწორედ ამ დარბაზში ქართულ ჟურნალისტებს შორის ყოფილიყო მზია ამაღლობელი, მაგრამ დარბაზში მზია არ იყო. იყო პოჩობუტი, რომელმაც თქვა, რომ რადგან მე აქ დღეს ვარ, საკუთარ ვალდებულებად მივიჩნევ, თქვა, თავისუფლება მზიას. ასეთი იყო მისი მოწოდება ივანიშვილის ეგრეთ წოდებული ხელისუფლების მისამართით და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გარდა ამ ემოციური, ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებებისა, ეს არ იყო მერაბ შეხვედრისთვის, ჩვენ შეხვედრა დავასრულეთ კონკრეტული ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებით, ხელშესახები და ქმედითი გადაწყვეტილებით და მე მაყურებელს ვეთქვი ძალიან მოკლედ, ჩვენ უკვე ვიწყებთ მუშაობას ევროპარლამენტარებთან, კონკრეტულად კი ადამიანის უფლებათა კომიტეტთან, სხვადასხვა ამ კომიტეტს რამდენიმე თვის წინ მე ონლაინ მივმართე, ჩავერთე და სწორედ აქედან დაიწყო ჩვენი ურთიერთობა. მე მოვუყევი მათ ჩემი გამოცდილება და ჩემი ხედვა იმის შესახებ თუ როგორ გვისწორდება სასიკვდილოდ ივანიშვილის რეჟიმი. ამის შემდეგ, მოკლედ დღეს უკვე გვაქვს ეს შედეგი, რომ ამ კომიტეტის უშუალო შუამავლობით, ჩართულობით შეიქმნება საკოორდინაციო, საკონსულტაციო საბჭო კრიტიკული ჟურნალისტების, ასე ვთქვათ, უფრო მეტად მობილიზებისთვის. ეს იქნება საბჭო პირდაპირ გასაგებად რომ ვთქვათ, რომ არ გავართულოთ ცხელი ხაზი, აი ჩათვალე მერაბ ცხელი ხაზი ევროპარლამენტთან, ხო? ჩვენ ვიცით ბიუროკრატია, ხო, ბრიუსელის ბიუროკრატია, ცოტა შეიძლება გაიწელოს პროცესები, აქაც ხშირად საყვედურობენ და ჩვენც ხო, ღიად ვეუბნებით, რომ რა ვიცი, მართლა გაწელილია ბევრი რამ და ვეუბნებით, რომ მეტი ასე ვთქვათ, სიცხადე და ოპერატიულობაა თქვენგან საჭირო და როგორც ჩანს, ეს საყვედური მიიღეს ჩვენგან და ამბობენ, რომ მართლაც ჟურნალისტებისგან, პირველ წყაროსგან მიიღებენ ახლა ინფორმაციას ყოველგვარი შუამავლების გარეშე და ჩვენ შეგვეძლება, რომ მათ პირდაპირ აი ცხელი ხაზის პრინციპით შევეხმიანოთ, მივაწოდოთ მუდმივად განახლებული ინფორმაცია და ეს საბჭო არ იქნება რაღაცა ინსტრუმენტი, რაღაც ფორმატი, სადაც მაგალითად სამთვეში ერთხელ შევიკრიბებით და ასე შემდეგ გვექნება მუდმივი კომუნიკაცია უწყვეტ რეჟიმში. კი ბატონო, საინტერესო თქვენ ახსენე ბელორუსი ჟურნალისტი, რომელიც გაათავისუფლა ლუკაშენკომ, ანუ ლუკაშენკომაც კი გამოუშვა ჟურნალისტი და საქართველოს ხელისუფლება არათავისუფლებს ზია ამაღლობელს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რა თქმა უნდა, ამ სიტუაციაში. საქართველოს ხელისუფლება პირიქით გამოდის და ამბობს, რომ ეს რაღაც რასაიუკნევიჩენის რეზოლუცია და მეტი არაფერი. ანუ დაახლოებით ისევ რაღაც ესეთი დამოკიდებულება აქვს ამ ყველაფრის მიმართ. და რამდენად რეალურად შეიძლება კონდეს შენიაზრით ამ ყველაფრის შედეგი რიტორიკაში. არ ხო, აი შევახსენებთ შენს მაყურებელს, უკვე რაღაცა მზადარიან თითქოს რომ დაჯდნენ მოლაპარაკებებისთვის, გადახედონ გადაწყვეტილებებს, რაღაც კანონებს. ეს შერბილება ნეტარას უკავშირდება. იმას უკავშირდება, რომ მიხვდნენ, რომ რეალურია სანქციები და უფრო მკაფიო სანქციები და უფრო მკაფიო გადაწყვეტილებები სხვადასხვა მიმართულებით პოლიტიკურ ნაწილში სანქციებს რომ თავი გავანებოთ ურთიერთობების ნაწილში, იმიტომ რომ ამ რეზოლუციაში პირდაპირ წერია, ხო, საქართველოს დაადგა გზას, სადაც არის ჩინეთი, ბელარუსი, რუსეთი. როგორ შეიძლება ევროკავშირმა ივანიშვილის ხელისუფლება მიიჩნიოს
პარტნიორად, როცა ივანიშვილის მოლაპარაკე თავები ევროკავშირს ადარებენ საბჭოთა კავშირს. ეს არ არის პარტნიორობა და ბუნებრივია, ხო, ივანიშვილს ნამდვილად არ აქვს საერთო ევროკავშირთან, უბრალოდ ჩვენი მისია, ახლა ჩვენ თვითონ არავინ ამას ჩვენს ნაცვლად არ გააკეთებს, ხალხმა ჩვენ უნდა შევცვალოთ ეს რეჟიმი, რომელიც მართლა მიგვაქანებს აი იქ, სადაც ბელარუსია, სადაც ჩინეთია, სადაც რუსეთია და არ მგონია რომ ჩვენს მაყურებელს უნდადეს ასეთი პერსპექტივა პირიქით ჩვენ ყოველთვის ამას ვაჩვენებდით და ეს არის მნიშვნელოვანი პარტნიორებს ახლაც მუდმივად შევახსენოთ რომ ხალხის ნება არის საპირისპირო ივანიშვილის ხედვისგან და მნიშვნელოვანია რომ ზუსტად ეს ჩაიწერა იმ რეზოლუციაში რომელიც დღეს დაამტკიცეს რომ ხალხი გამოყოფილია ხელისუფლებისგან ხალხს აქვს ევროპელი პარტნიორების მხარდაჭერა და ივანიშვილი იღებს კრიტიკას, სანქციებს, შეზღუდვებს. ეს არის პასუხი, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ყოველდღე რუსთაველზე გასვლა, პროტესტი, უნდა გავაგრძელოთ კრიტიკა, უნდა გააგრძელოთ მაუწყებლობა, რაც არ უნდა რთული იყოს. ვისაც შეგვიძლია საერთაშორისო ტრიბუნაზე შევაწუხოთ ადამიანები, მივიდეთ, დაველაპარაკოთ. დღეს აქ უკვე მე შეხვედრები დავასრულე, მაგრამ დავდივარ აი მზია პორტრეტით და თუ ვინმე ვხედა აქ სადაც ახლა არის ჟურნალისტების შეკრების ადგილი, სადაც გამოჩნდება ევროპელი რომელიმე დეპუტატი, რომელსაც ვიცნობ რომ წარმოადგენს სხვადასხვა ჯგუფს, მივდივარ და ვუყვები მზიაზე, მივდივარ და ველაპარაკები იმაზე, რომ აი პოჩობუტი დღეს აქ არის, მზია ისევ ციხეშია და რანაირად შეიძლება ასეთ საქართველოს, ასეთ რეჟიმს დაელაპარაკო და რამე დათმობებზე ან მოლაპარაკებებზე და რაღაცა გადატვირთვაზე იყოს საუბარი. და აქვე მე მოვიკითხავ მზიას და მოვიკითხავ ელენე ხოშტარიას, რომელიც როგორც ამბობენ ძალიან რთულად არის დამძიმდა მის ჯანმრთელობის მდგომარეობა და ყველა სინდისის პატიმარს მოვიკითხავ აქედან. მე მინდა მათ უთხრა, რომ ამ შემთხვევაში ვიქნები მათი ხმა იქ, სადაც წარმოვადგენ საქართველოს საერთაშორისო ასპარეზზე. ელენე ხოშტარიას თემაზე ჩვენ შესვერე გვექნება ჩართვა გიგა ლემონჯავასთან, მისი პარტიის მტევრთან და მისგან უფრო დეტალურად გავიგებთ ინფორმაციას. მანამდე ბოლო კითხვა მინდა დაგისვა, უშუალოდ ჩვენ საქმესთან დაკავშირებით, ხო ვიცით რომ ერთი პირი დააკავეს, შეიძლება ვთქვათ რომ გახსნილია ეს საქმე? არა მე საქმე არ არის გახსნილი, ეს ის პირი არ არის, ვინც მე თავს დამესხა. მე რამდენიმე დღის წინ ჩამოვედი სტრასბურგში ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სადაც შევხვდი ირაკლი შაიშმელაშვილს და მას აქვს ასეთი ვერსია, რომ შესაძლოა, მოკლედ ის პირი, რომელიც მე თავს დამესხა, სარგებლობს დიდი გავლენით და მფარველობით უშუალოდ ხარებასგან და ხარებას ჯერჯერობით ისევ აქვს გავლენების სისტემაში, მას აქვს იმის უფლება, რომ მოითხოვოს მისი ეგრეთ წოდებული ბიჭები იყვნენ დაუსჯელები და მისი ბიჭების ნაცვლად ვიღაც სხვა ჩაჯდეს სხვა დაჯგუფების წევრი ციხეში. არსებობს ასევე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ამას აქვს გარიგების ფორმა, ეუბნებიან სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლებს, რომ მათ გადაუხდიან თანხას, მათი ოჯახი იქნება უზრუნველყოფილი, ასევე განაჩენის გამოცხადების შემდეგ მალევე შეიწყალებენ და დიდხანს არ მოუწევთ ციხეში დარჩენა, მაგრამ ხო, როცა ციხეში იქნებიან როგორც კურორტზე, ეს არ არის ამ სისტემისთვის უცდომერად, სხვადასხვა ხელისუფლების დროს და ახლა ივანიშვილიც ამ მეთოდს იყენებს. მოკლედ ჩვენ ასეთი ინფორმაცია გვაქვს. მე ჩამოვალ რამდენიმე დღეში თბილისში, თვის ბოლოს არის ჩანიშნული სასამართლოს ხტომა, რომელიც სხვათა შორის დახურეს. ხო, ჩემი საქმე არის დახურული სხვა კიდევ რამდენიმე საქმესთან ერთად. რატომ თუ აქვთ მტკიცებულებები, თუ რეალურად არის ამ საქმეში ისეთი მასალები, რომელიც ადასტურებს, რომ ჩემზე თავდამსხმელი არის ნამდვილად ჩემზე თავდამსხმელი, მაშინ რატომ დახურეს ეს სხდომა, ხო? რისი ეშინიათ? ესეც ჩემთვის ძალიან დიდი სიგნალია, რომ არ სურთ, რომ მაგალითად მე როგორც დაზარალებულმა სასამართლოს ხტომიდან შემდეგ გარეთ გამოვიტანო ინფორმაცია და ჩემს კოლეგებს გავუზიაროთ ჩემი შტაბ-ჭდილებები. მე აკრძალული მაქვს საუბარი მედიასთან ჩემს საქმეზე, მაგრამ მე მაქვს ჩემი შეხედულება ამ საქმესთან დაკავშირებით. სასამართლოს ხდომის და საქმის მასალების გაცნობის გარეშე მე ჯერ არ გავცნობილ ვარ საქმეს, ამიტომ ის რასაც ახლა მე ვამბობ, არის სხვადასხვა წყაროსგან მიღებული ინფორმაცია. მნიშვნელოვანია, მე უბრალოდ ერთ დეტალს შევახსენებ შენს მაყურებელს, რომ აი ელისო ჯარიაშვილმა რომ მოამზადა რეპორტაჟი, სადაც ჩემზე თავდასხმა იყო გამოძიებული, 2 დღეში უცებ პროკურატურას გაახსენდა თურმე რომ არსებობდა ეჭვმიტანილები თუ რაღაცა ბრალდებულები. აი ეს ხომ დამთხევა არ არის, ხო? ეს მოხდა იმის გამო, რომ ელის
შეგვისწოს, ასევე ქონდა სხვა საქმეებზეც მასალები და ასე ვთქვათ დაასწრეს მას და ჩემთან ერთად კიდევ რამდენიმე საქმე როლის გამოძიებო რეპორტაჟების მომზადებაც იგეგმებოდა წინასწარ პროკურატურის ბრიფინგიდან გააჟღერეს სხვა გზა არ ქონდათ, იმიტომ რომ ისევ ჟურნალისტს რომ გაევრცელებინა ინფორმაცია სხვა გახმაურებულ საქმეებზე ეს დაადასტურებდა რომ სისტემიდან შიგნიდან ჟონავს ინფორმაცია ძალიან მძაფრად. ეს ისედაც ასეა, ამას ახლა ვერ გადაფარავენ ვერანაირად. გასაგებია, მადლობა გურამ ჩართვისთვის და იმ საქმისთვის, რასაც აკეთებ. გურამ როგავა იყო ჩვენი სტუმარი, ქართული ჟურნალისტი, რომელიც სტრასბურგიდან გვერდთვებოდა. და როგორც უკვე ვთქვი, ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება გიგა ლემონჯავა, პარტია დროა აღმასრულებელი მდივანი. იცით, დღეს ადვოკატმა და პარტიამ გაავრცელეს ინფორმაცია, რომ ელენეს მდგომარეობა ჯანმრთელობის საკმაოდ მძიმეა და ის ვერ იღებს სათანადო მკურნალობას ციხეში. თუმცა პენიტენციარული სამსახური ამ ყველაფერს უარყოფს. პენიტენციარული სამსახურის გენერალური დირექტორი ამბობს, ელენე ხოშტერიას უკვე გაწეული აქვს კვლევის შემდგომი კონსულტაცია. დაგეგმილია შესაბამისი მკურნალობის ტაქტიკაო, ის აცხადებს ასეთ რამეს, რაც შეეხება მსჯავრდებულ ელენე ხოშტარიას ადვოკატის ბრალდებას, თითქოს პენიტენციურ სამსახურს 2 თვის წინ გადაეცა თურქი ექიმების რეკომენდაცია, პატარაძის თქმით, ეს მტკნარი სიცრუე და საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ემსახურებაო. განაცხადა მან ხაზგმასით, მინდა აღვნიშნო, რომ უკლები ყველა პენიტენციურ დაწესებულებაში საჭიროებისამებრ ყველა ბრალდებულს მსჯავრდებულს მიეწოდება მაღალი სტანდარტის სამედიცინო სერვისიო. გიგა ლემონჯავა არის ხაზზე, პარტია დროას აღმასრულებელი მდივანი, მივესალმებ მას, გამარჯობა გიგა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და ნუ მე გავაცანი მაყურებელს და რადიო მსმენელს პენიტენციურ სამსახურის განცხადება, ისინი ამბობენ, რომ სიცრუე ეს ყველაფერი, ყველანაირი არანაირი თქვა რაღაც თურქი ექიმების რეკომენდაცია არ გადმოგცემია და ყველანაირი დახმარება ეწევა ელენეს და შემდგომი მკურნალობას დაგეგმილია, რა სიტყვით ამაზე. თურქი ექიმების დოკუმენტაცია არ გადმოგცემია, ვერ გაწერია, მაგათ უწერიათ, რომ მხოლოდ 21 მაისს გადმოგვეცაო და გარდა ამისა, ეს არის პენიტენციური სამსახურის დირექტორის განცხადება, მაგის გარდა დღის პირველ ნახევარში გაავრცელეს განცხადება, სადაც არაერთი ტყუილია და ამ ტყუილების შესახებ დროამ გაავრცელა განცხადება. მაგალითად იქ წერია, რომ თითქოს ელენე ხოშტარიას არა აქვს ჯანმრთელობის პრობლემები. მეორე მხრივ იგივე განცხადებაში წერია, რომ გამწვავებულია ვითარებაო. ასევე წერია, რომ თითქოს რაღაც სისტემურ შედეგზე ორიენტირებულ მკურნალობას უტარებენ. სინამდვილეში ეს არის რაღაც ეპიზოდური მოვალეობის მოხდის მიზნით რაღაც მედიკამენტების მიცემა ძირითადად ტკივილგამახოჩებლების. რაც ბუნებრივია, რომ ვერავითარ სამედიცინო შედეგს ვერ მოიტანს პაციენტის მკურნალობის თვალსაზრისით და ზოგადად ამ პრესკონფერენციამდე უკიდურესი გულგრილობით უდგებოდნენ ამ ამბავს და მხოლოდ პრესკონფერენციის მერე კეთილი ინებეს და ერთი მხრივ ელენესთან იყო კომუნიკაცია თვითონ ციხის ადმინისტრაციის მხრიდან და მეორე მხრივ ამ პენიტენციური სამსახურის დირექტორის საჯარო პოზიცია და ასევე პენიტენციური სამსახურის რაღაც განცხადება, რომელიც როგორც გითხარით, არაერთ სიყალბეს შეიცავდა. სინამდვილე არის ერთი, რომ ელენე ხოშტარიას აქვს ჯანმრთელობის პრობლემები, ელენე ხოშტარიას ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა დაპატიმრებამდე, ჯერ კიდევ რაღაც ქრონიკული დაავადებების სახით და მას თუმცა თავისუფლებაზე ბუნებრივია, რომ მართვა ამ დაავადებებისა შესაძლებელი იყო. დღეს ელენე არის მდგომარეობაში, როდესაც ის გადაადგილდება ხავარჯნის დახმარებით, არ ვიცი, ვისაც ახსოვს ელენე ხოშტარიას დაპატიმრება, კარგად ეხსოვნება, რომ ხავარჯნით ის ციხეში არ შესულა. მეორე მხრივ მას აქვს გაუსაძლესი ტკივილები, ხანდახან წერას ვერ ახერხებს, იმდენად სერიოზული ტკივილები აქვს და ეს არის რაღაც თაღლითობა პენიტენციური სამსახურის მხრიდან ერთი მხრიდან, მეორე მხრივ ეს არის არაადამიანური დამოკიდებულება რეჟიმის მხრიდან, რომელიც ამ შემთხვევაში ელენეს მიმართ ვლინდება ისე არაერთ პოლიტიკურ პატიმრს და არა მხოლოდ პოლიტიკურ პატიმრებს. ზოგადად პენიტენციურ სისტემაში მყოფი ადამიანები, მათი ოჯახის წევრები ძალიან კარგად არიან ცნობილი, მათთვის ძალიან კარგად ცნობილია როგორ ექცევა ამ ადამიანების ჯანმრთელობას რეჟიმი, ხო? ელენეს პრინციპული პოზიციაა, რომ ის არაფერს არ თხოვს არც პენიტენციურ სამსახურს, არც რეჟიმს, დღევანდელი პრესკონფერენცია ემსახურებოდა საზოგადოების ინფორმირებას, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საერთაშორისო ასპარეზზე. ბუნებრივია, რომ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს დამატებით კიდე ვაწვდით ინფორმაციას ელენეს ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ და იმ დამოკიდებულების შესახებ, რომელსაც რეჟიმი ამჟღავნებს ელენეს მიმართ, როგორც პოლიტიკური პატიმრის მიმართ, რაც გულისხმობს იმას, რომ მას არ აქვს ადეკვატურ სამედიცინო მომსახურებაზე წვდომა. ეს არ არის სისტემა, რომელიც ელენეს ჯანმრთელობაზე ზრუნავს რაღაცა სისტემურად შედეგზე ორიენტირებული მკურნალობით
და ამის შესახებ იყო ეს პრესკონფერენცია სწორედ. რაც წერია პენიტენციური სამსახურის განცხადებაში და პენიტენციური სამსახურის დირექტორის შემდგომ განცხადებაში არის ტყუილი ყველაფერი. ისინი არ უარყოფენ, რომ მათ ჰქონდათ სამედიცინო დოკუმენტაცია, თუმცა ამბობენ, რომ მხოლოდ 21 მაისს გადმოგვეცაო, რაც ვიცი რომ გადმოგვეცაო ეს ტყუილიაო, ხო ეს უწერია. ხო და ეგ არის ტყუილი სინამდვილეში, მათ დიდი ხანია წვდომა აქვს. მაგალითად, ელენეს ჩაუტარეს თავად რაღაც კვლევები, სამედიცინო კვლევები. და მერე, როდესაც ელენეს ჰქონდა რაღაც ონლაინ ზარი, ჯერ ონლაინ ზარით როგორ შეიძლება ადამიანს უმკურნალო, ჩემთვის გაუგებარია, მაგრამ როდესაც ჰქონდა ეს ონლაინ ზარი, მაგალითად რევმატოლოგთან, ის საერთოდ არ იყო საქმის კურსში ელენეს სამედიცინო დოკუმენტაციის შესახებ და ასევე ბოდიში და ასევე გაასწორეთ და მე მანამდე წავიკითხო ელენეს განცხადებას. ელენემ ბოლოს გამოაქვეყნა Facebook-ზე განცხადება. მეგობრო, პირველ რიგში დიდი მადლობა თანადგომისთვის, მაგრამ ჩემზე არ ინერვიულოთ რუსებთან ბრძოლაში. ბევრად მეტისთვის ვარ მზად. ცხადე არც ერთი წამი არ ვაპირებ რუსების არალეგიტიმურ ინსტიტუტებთან რაიმე დისკუსიაში შესვლას. ან მათთვის რაიმეს მტკიცებას და მით უმეტეს რაიმეს თხოვნას, რაც უნდათ ის ქნან. ტკივილი ასატანია, ბოროტება აუტანელი. არც პირველი ვარ და არც უკანასკნელი, მაგრამ ერთადერთ პირდები მათ, არც ერთ უკანონობას არ გაუტარებ და ფასიც დაუჯდებათ. სირბილი არ შემიძლია, ბრძოლა შემიძლიაო, წერს ელენე ხოშტარია. ბატონ გიგა. დაბრუნდა. ხო. და არის ხაზე ბატონ გიგა. მე მგონი კი ხაზე ვარ. კი ბატონო. მე საინტერესო არის გარდა ამ პენიტენციური სამსახურის განცხადებისა, ჩვენ არ ვიცი თქვენ ნახეთ თუ არა, იმედმა საკუთარ Facebook გვერდზე დადო საინტერესო ასე ვთქვათ სატელეფონო ზარები, რომ თითქოს მას იმედ ტელეკომპანია იმედს პენიტენციური დაწესებულებიდან დაუკავშირენ აღშფოთებული პატიმრები, რომლებაც უთხრეს, რომ ყველაფერი, რასაც ეხა ელენე ხოშტარია და მისი ადვოკატები ყვებიან, არის სიცრუე და აქ გადასარევ პირობებში ვართო, ესეთი ზარი პირველად ბახეს იმართლე რო გითხრათ. ხმარის მის მე მგონი გიგასი. ისმის შემიხმა. კი ბატონო, ეხა ისმის. ხო, ერთი ისაკლდა მაგ პერფორმანსს, ვინმე ეთქვა ციხიდან, ისეთი კარგი აქვს, სასჯელი დაგვიმატეთ თუ შეიძლება. აი ეგ გააკლდა ბოლოში ამ სიგიჟეს. ეგეთი ზარი იყო, რომ აი აქო თავს ყვებიანო, ქალბატონი ნესტანი არ ვიცი ვინ არის ყველაზე ციხის ყურადღებიანი. დირექტორია ნესტანი. დირექტორი კი ბატონო, ყველაზე ყურადღებიანია და ნუ თქვენ ანუ პატიმრები სხვა პატიმარს ამხელდნენ სიცრუეში, რომ საერთოდ არ არისო ისე როგორც ელენი ამბობს. ეს ვიღაც გენიოსმა მოიფიქრა ეთყობა ეს პროპაგანდისტული რაღაცა ნაბიჯი, რომ თითქოს ციხეში ვიღაცამ გაიგო ტვ-იმედის ნომერი, მე დარეკა ციხიდან და იქიდან მოახსენა რა კარგი პირობებია ციხეში და როგორ ბედნიერად გრძნობენ პატიმრებით. ეგეთი პატიმარი თუ არსებობს, ვინც ციხეში ბედნიერად გრძნობს თავს, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არის რეჟიმის აღვირახსნილი რუსული პროპაგანდის ნაწილი. ესეთი ჩვენ გვიკვირს ყოველ ჯერზე როგორ შეიძლება იკადრონ ესეთი რამე, მაგრამ მათ აი ამ რაღაც პროპაგანდისტულ შესაძლებლობებს ფსკერი არ აქვს სინამდვილეში იკადრებენ აბსოლუტურად ყველაფერს. უბრალოდ საზოგადოებამ უნდა იცოდეს, საზოგადოებისთვის ელენეს ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია ისედაც იყო ცნობილი დაკავებამდე, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ციხის პირობებში მას მერე რაც ელენეს ჯანმრთელობის მართვის ეს კონტროლი გადაეცა პენიტენციურ სამსახურს და ციხის ადმინისტრაციას, მისი ჯანმრთელობა განსაკუთრებით ბოლო 4 თვის განმავლობაში არის საგრძნობლად დამძიმებული, ის დიდი ხნის განმავლობაში უარს ამბობდა ამ ფაქტის გასაჯაროების შესახებ, თუმცა ბუნებრივია, რომ ყველაფერს აქვს საზღვარი და საზოგადოებამ უნდა იცოდეს სიმართლე ელენეს ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. აქვე მინდა ვისაუბრო პასუხისმგებლობის ნაწილზე. რამდენად ელენე არაფერს რეჟიმისგან არ ითხოვს, მე მინდა რომ რეჟიმს დაეკისრო სრული პასუხისმგებლობა ელენეს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ის დღეს იმყოფება რეჟიმის ეფექტური კონტროლის ქვეშ. რეჟიმი პირადად ივანიშვილი არის პასუხისმგებელი ელენეს ჯანმრთელობის გაუარესებაზე და ასევე ძალიან მძიმე მოსალოდნელ შედეგებზე, რომელიც ამ ყველაფერმა შეიძლება გამოიღოს. პირადად ივანიშვილი და რეჟიმი არის ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი. გასაგებია და ბოლოს აუცილებლად მინდა გკითხო დღევანდელ რეზოლუციაზე, რომელიც მიიღო ევროპარლამენტმა, საკმაოდ კაცრი რეზოლუცია, ელენეც არის ბუნებრივია იქ ნახსენები და სხვა პატიმრები და ასევე ხელისუფლების რაღაც პოზიცია, რომ ისინი მზად არიან, რაღაც ნაწილი ლანძღავს ის კვლავ ევროკავშირს და ნაწილი ამბობს, რომ მზად ვართ რაღაც დიალოგისთვისო. რას უკავშირებ ამ ყველაფერს?
ევროპარლამენტის ეს რეზოლუცია არის უპრეცედენტოდ კრიტიკული რეჟიმის მიმართ. იქ არის საუბარი პროპაგანდისტული ეგრეთ წოდებული მედია საშუალებების სანქცირების აუცილებლობაზე, საუბარია ბიძინა ივანიშვილის, მისი ოჯახის და ამ ოლიგარქიული კლანის წევრების, ასევე ეგრეთ წოდებული თანამდებობის პირების დასანქცირების აუცილებლობაზე და საუბარი არის ასევე იმაზე, რომ ყველა პოლიტიკური პატიმარი უპირობოდ უნდა იყოს გათავისუფლებული. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მიდის ახალ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებამდე. რატო ამბობს, ეხლა რატო აქვს ესეთი რიტორიკა, ხო, ქართული ოცნების წარმომადგენლებს? იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ მათ შეერთებული შტატებიდან და ევროკავშირიდან კონსოლიდირებულ პოლიტიკურ წნეხს გაუწიონ წინააღმდეგობა. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ საზოგადოების უტეხი პროტესტი ქვეყნის შიგნით, მათ შორის პოლიტიკური კლასის შეუგუებლობა ამ რეჟიმთან და ასევე საერთაშორისო წნეხი რეჟიმზე აუცილებლად ჩამოშლის ამ რეჟიმს. როდესაც ჩვენ ვხედავთ გზავნილებს ქართული ოცნებიდან, რომ ისინი მზად არიან ნებისმიერი კანონის განსახილველად, მათ შორის რუსული კანონის განსახილველად. ამ რუსულ კანონზე არ ამბობდნენ, რომ საქართველოს სუვერენიტეტი და კეთილდღეობა და მომავალი ამ კანონს ეფუძნებაო. თუ ესე ფიქრობენ, რატო არიან მზად განხილვისთვის ამ კანონის? იმიტომ რომ სინამდვილეში მათ კარგად იციან, რომ არავითარ საქართველოს სუვერენიტეტს და კეთილდღეობას ეს კანონი არ ემსახურება, ეს არის რეპრესიული კანონი, არა მხოლოდ რუსული კანონი, კიდე სხვა ბევრი კანონები არის, დრაკონული კანონები, რომლებიც მათ მიიღეს და შესაბამისი წნეხის პირობებში ბუნებრივია, რომ ისინი აუცილებლად გატყდებიან, ისინი ვერ გაუძლებენ იმ საერთაშორისო სანქციების რეალურ მსუსხავ ეფექტს, რაც შეიძლება მოხვეს ევროკავშირის, გაერთიანებული სამეფოს და შეერთებული შტატების მხრიდან რეჟიმის სისტემურ დასანქცირებას. ამის რეალურ კონტურებს ხედავენ. ივანიშვილი ნერვიულობს თავის ფულზე, იმიტომ რომ ყველაზე მეტად რაც მას უყვარს, ეს არის საკუთარი ფული და ბუნებრივია, რომ შესაბამისი წნეხის პირობებში ისინი აუცილებლად უკან დაიხევენ. ძალიან მკაფიოდ მინდა ვთქვა, რომ რაც არ უნდა მოიმოქმედოს ქართულმა ოცნებამ, რამდენად არაადამიანურად, ბრუტალურად თავს არ უნდა გვაჩვენებდეს, ეს რეჟიმი აუცილებლად დაემხობა. ეს რეჟიმი ჩამოიშლება და გაიმარჯვებს ქართველი ხალხი. ამ ბრძოლას აქვს ერთადერთი დასასრული. სამწუხაროა, რომ ამ ბრძოლას ეწირება ადამიანების ჯანმრთელობა. სამწუხაროა, რომ ადამიანებს უწევთ ყველაზე უფრო ღირებულის და ფასეულის გაღება. ეს არის პერსონალური თავისუფლება, რაც შეიძლება რომ ადამიანს გააჩნდეს ცხოვრებაში. მაგრამ რას ვიზამთ? რუსულ დიქტატორასთან ბრძოლა არის ესეთი. მაგრამ ნებისმიერი დიქტატორის ბოლო არის დამხობა საბოლოო ჯამში და ივანიშვილსაც ზუსტად ეს ბოლო ელოდება. გასაგებია, მადლობა დიდი გადაცემაში ჩართვისთვის. გიგა ლემონჯავა, პარტია დროა, სახელმწიფო მდივანი გვერდდება და ჩვენ ექნება რეკლამა. რეკლამის შემდეგ ჩვენ არანაკლებ საინტერესო საკითხზე ვისაუბრებთ. კორუფცია რკინიგზაში, იცით რომ რკინიგზის ყოფილი დირექტორი არის დაპატიმრებული, ლაშა ფარულავა შემოგვიერთება, ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, ну მასთან ბუნებრივია ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ დაძაბულობაზეც გვექნება საუბარი. ეს მაყურებლებს მადლობა მოწვევისთვის. კი, თვეზე მეტია, მაგალითად მე ვიცი რომ მიხეილ სააკაშვილი განიხილავს თუ რა ხედვა უნდა იყოს პოლიტიკურ პარტიაში, რომელიც არის ფაქტობრივად ქუჩაში, არ შევიდა პარლამენტში, არ შევიდა მათ შორის თვითმმართველობის არჩევნებში, რომელსაც უწოდეთ ჩვენ რუსული სპეცოპერაცია, ყავს პოლიტიკური ლიდერი ციხეში, უკვე 5 წელია, მიხეილ სააკაშვილი ციხეშია, პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი, ჩემი მეგობარი ციხეშია, ჩვენი მეგობარი და ნამდვილად გამორჩეული კეთილსინდისიერებით ირაკლი ნადირაძე არის ციხეში და ეს არის დიდი დარტყმა პარტიისთვის. ამავდროულად კი იცი რომ ფაქტობრივად ყველა ფინანსური წყარო გადაკეტილი აქვს პარტიას, 2 წელია მძიმე ვითარებაში იმყოფება, არის ფაქტობრივად პრობლემები, რომელიც დაგროვდა და მე მეგონა რომ დღეს იქნებოდა ამაზე საუბარი, თუმცა რადგანაც თინა ბუკუჩავა მარისაუბრა ამ პრობლემებზე, ამიტომ აღარ გავავრცობ ამას, თუმცა მაგალითად მე ვიცოდი და მაგ პირადი მიმოწერა, როგორც მიხეილ სააკაშვილთან, ისე ლევან ხაბეიშვილთან და განიხილებოდა ხედვები თუ როგორ უნდა განაგრძოს პოლიტიკურმა პარტიამ, რომელსაც არა აქვს ტელევიზია, არა აქვს დაფინანსება, აქვს რაღაცა გარკვეული პრობლემები, როგორ უნდა განაგრძოს, ესე რომ ვთქვათ, ოპერირება, როგორ უნდა გააგრძელოს და როგორ უნდა გააკეთოს პოლიტიკა და ამ შემთხვევაში ნანუკა ჟორჟოლიანის რესურსი, პოლიტიკური რესურსი და მათ შორის ტექნიკური რესურსი, რომელიც უკავშირდება სოციმედიას, სოციმედიაში კონკრეტულ პლატფორმას და ამ პლატფორმის განვითარებას ნამდვილად დიდი სიმდიდრეა, რომელსაც იმატებს პარტია და ამავდროულად ნანუკა ჟორჟოლიანს კარგი გამოცდილება აქვს ფანდრაიზინგის, ანუ ფულის მოზიდვის და კი პარტია უნდა გადავიდეს და უნდა იყოს გამჭირვალე. და აი ამას ემსახურება მიხეილ სააკაშვილმა სწორედ ის ხედვა აირჩია, რომელიც აქვს ნანუკა ჟორჟოლიანს. ჩვენ სრულიად ვიზიარებთ, რომ პარტიას უნდა ხო აი ვიტყვი ხო და აი ამაშია საქმე რომ მე თვეზე მეტია ვიცი რომ ეს
კონკრეტული სახელი და გვარები რომ განიხილება, თვეზე მეტია მე ვიცი. და დარწმუნებული ვარ თინამაც იცოდა, თუმცა ეს გაუგებრობა შეიქმნა, ეს არის რეალობა და სინამდვილე ისაა, რომ კონკრეტული პრობლემები არის, პოლიტიკურ პარტიას არ აქვს. ჩვენ გქონდა პოდკასტი, გქონდა რაღაცა პლატფორმები, სოციომედია პლატფორმები, რომელიც ახლა ფინანსური კრიზისის გამო არ გვაქვს. თუმცა ნანუკასთან ერთად მისი ის სოციომედია პლატფორმა, რომელიც შეიქმნა უმრავლესობა, ეს დაგვემატება, იქ ძალიან კარგი ახალგაზრდები არიან, ჩემი მეგობარია ლუკა ჭოხონელიძე და სხვა ახალგაზრდები და ეს არის სიმდიდრე, რომელსაც პარტია იმატებს იმ ვითარებაში, როდესაც ქართული ოცნება ამბობს, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას აუკრძალო. ამიტომ ეს დანამატია ჩვენთვის და ყველამ კარგად ვიცით და არ მოვიტყუოთ თავი. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე და გამოვკვეთილი ლიდერი არის მიხეილ სააკაშვილი. ეს არის რეალობა. რაც შეეხება სხვა თანამდებობებს, აი ვიტყვი, სხვა თანამდებობებს, ჩემი პრინციპული პოზიცია, რომ შიდა დემოკრატია უნდა იყოს ქვეყანაში, მათ შორის პოლიტიკურ პარტიაში. ჩვენ განსხვავება უნდა სააკაშვილი რაღაც არა თვითონ ლაპარაკი დღეს კაპიო დაწერა მიხეილ სააკაშვილმა, რომ შიდა დემოკრატიისთვის მნიშვნელოვანია, რომ თავმჯდომარე არჩეოდეს და პირდაპირ დემოკრატია უნდა ამუშავდეს და კი მე ლევან ხაბეიშვილთან ერთად მოვედი საჯარო პოლიტიკაში. აქამდე ვიყავი ოღონდ სხვა პლატფორმებიდან მოქალაქეთა პოლიტიკურ გაერთიანებაში მე არ ვიყავი. ლევან ხაბეიშვილის ესეც ცუდი ფორმით გაუშვეს მე თუ მკითხავ. კი, გეთახმები, სრულიად გეთახმები და მე მეგონა რომ ამაზე ისაუბრებდა თინა ბოკუჩავა. თუმცა ამაზე არ იყო საუბარი, იყო იმაზე რომ მიხეილ სააკაშვილი 5 წელია ციხეშია და ჩვენ გვაქვს ვალდებულება პოლიტიკურ პატიმრებთან და ვალდებულება ნიშნავს იმას, რომ პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ არის ის, რომ პოლიტიკურ პატიმრები უნდა დავიხსნათ. ამისთვის მოქმედებაა საჭირო, ორგანიზებაა საჭირო, პარტია უნდა იყოს ისეთ ფორმაში, რომ კი ქართულ ოცნებისთვის უნდა იყოს თავარი დამოკლეს მახვილი ნაციონალური მოძრაობა და მე სრულიად ვეთანხმები მიხეილ სააკაშვილის იმ ნაწილში, რომ პარტიას სჭირდება ისეთი სოციომედია პლატფორმები, რომელიც შექმნა უკვე დანუკა ჟორჟოლიანმა და თუ ვინმეს მართლა გამორჩეული როლი აქვს და პოპულარულია სოციომედიაში არის დანუკა ჟორჟოლიანის Facebook-ი და არა მხოლოდ ეს Facebook-ი, არაერთი პლატფორმა შექმნა მათ შორის უმრავლესობა, რომელიც მე ძალიან მომწონს და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ იქ არიან ძალიან კარგი ახალგაზრდები, რომლებიც დღეს და გუშინ არ მოსულა საჯარო პოლიტიკაში და მე მხოლოდ მივეხული იმპულსი რატო უწოდა ამ გადაწყვეტილებას. ხო, ანუ ეს გადაწყვეტილება პირდაპირ ვამბობ, მისი განცხადება დღეს რაც გაკეთდა არ ვეთანხმები. პარტიას აქვს აბსოლუტურად სხვა პრობლემები. ნანუკა ჟორჟოლიანი იქნება თუ სხვა იმ მომენტში, როდესაც პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე ციხეშია, თბილისის ლიდერი ციხეშია და მიხეილ სააკაშვილი ხა რა მოდუსის პოლიტიკოსია და მის მასშტაბებს ნამდვილად ჩვენი ქვეყანა ვერ იტევს და არის რეგიონალური მოთამაშე და სოფლიო დონის პოლიტიკოსი, ეს ყველამ კარგად იცის და რა თქმა უნდა ის არის მთავარი ლოკომოტივი. ის არაფორმალური მმართველია. არანაირი არაფორმალური მმართველობაზე აქ არ არის ლაპარაკი. ლაპარაკი არის იმაზე, რომ თინა ბოკუჩა და სხვა ხელმძღვანელ პირებს ამოიწურათ ვა და პარტიაში უნდა დაიწყოს მსჯელობა იმაზე თუ როგორ უნდა მოხდეს კონკრეტული ადამიანების არჩევა და ეს არჩევა უნდა იყოს პასუხისგებლობის ამბავი. ანუ კონკრეტულმა ადამიანებმა, რომლებიც თანამდებობებზე მოდიან, პასუხისგებლობა უნდა იყოს ამომრჩეველთან, ჩვენს მხარდამჭერებთან, გულშემატკივრებთან. ესე ვეღარ გაგრძელდება, ხო? შეიძლება ვიღაცა დაინიშნოს, მოიხსნას, კი ახლა საჭირო არის ის, რომ ჩვენს გულშემატკივრებთან, მხარდამჭერებთან უნდა იყოს კონკრეტულმა ადამიანებმა პასუხისგებლობა პირდაპირ დემოკრატიის გზით და მე ნანუკა ჟორჟოლიანის მიდგომა იმასთან დაკავშირებით, რომ პარტიას გარდაქმნა უნდა მოხდეს. რამდენი ხანია ვსაუბრობთ გარდაქმნაზე და კი იყო პრობლემები, მაგრამ ერთი რაც არის არსებითი არ არსებობს ნაციონალური მოძრაობა არის ხელისუფლებაში ნამყოფი პოლიტიკური პარტია, აქვს თავისი მემკვიდრეობა, თავისი გამარჯვებები და თავისი დამარცხებები, ამიტომ სწორი გადააზრება უნდა მოხდეს მათ შორის. არ შეიძლება ეიჯიზმი შემოვიტანოთ პარტიაში, რომ ვიღაცა აი თურმე არის ასაკით დიდი, ვიღაცა ეს არასწორია. ყველა ვინც იქნება ფორმაში არის მნიშვნელოვანი პარტიისთვის და კი მე მოხარული ვიქნები, რომ ეს პროცესი, რომელიც ეხლა ყალიბდება, გაგვიყვანს ეფექტიანობამდე და კი თუ ვინმე ეხლა დიდი როლი აქვს ამ პარტიაში, მიხეილ სააკაშვილიც არის, ლევან ხაბეიშვილიც არის, ირაკლი ნადირაძეც არის და პარტიაში არის ხო პეტრე ცისკარიშვილი რევოლუციიდან მოდის ამ მოძრაობაში და მიხეილ სააკაშვილის ერთგული თანამებრძოლია. და არა მარტო პეტრე, ხო, ლევან ბეჟაშვილი, გიორგი ბარამიძე და შემიძლია გიორგი ბოტკოველი, რომელიც წლების განმავლობაში აი ნამდვილად
აი ეს ადამიანი ოფს ღურის რეგიონებში და დადის და მუშაობს. ანუ ჩვენ გვყავს ადამიანები, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს ამ პარტიისთვის. აი ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერია ანა წითლიძე. ანა წითლიძე მოვიდა არა მაშინ როდესაც ხელისუფლებაში იყო პარტიაში სულ ეს იგივე ხა ვთქვი რომ ლევან ხაბაშვილი ცუდი ფორმით გაუშვეს მაგრამ მიმაჩნია ასევე ნიკამელიას ცუდი ფორმით მოხდა მისი გაშვება იქ რაღაც მოდი რადგანაც ამაზე ვლაპარაკობ ეხა კიდე თინა ბოკუჩავა და ასე შემდეგ მე ვიყავი ლევან ხაბეიშვილის საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთი ხელმძღვანელი ხო მას წარმოვადგენდი ამ არჩევნებზე და პირდაპირ შემიძლია გითხრა რომ ჩვენი დაპირება იყო რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა ყოფილიყო მიხეილ სააკაშვილის პარტია იმიტომ რომ თქვენ დაპირება იყო რომ მიხეილ სააკაშვილის გამოიხსნიდით იმიდან რა ქვია ტყუებიდან რაც ვერ შეასრულეთ გიპასუხებთ ეს არის ცრუ ინფორმაცია ეს არის თითზე დახვეული ამბავი ლევან ხაბეიშვილს ჰქონდა ეთერი TV პირველზე სადაც იყო საუბარი რომ თუ დასჭირდებოდა რა თქმა უნდა კი უნდა გამოგვეხსნა კი პოლიტიკურმა პარტიამ ნაციონალურმა მოძრაობამ საკუთარი ლიდერები უნდა დაიხსნას ციხე და რატო ვერ მოხდა იმიტომ ვერ მოხდა რომ ნაწილმა დამარცხებულმა მხარემ აირჩია პოლემიკა შიდა პარტიული პოლემიკა იმის ნაცვლად რომ გვესაუბრა ბიძინა ივანიშვილზე სანქციებზე იმაზე რომ კოლ-ცენტრები იყო ქვეყანაში ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით თუმცა ჩვენმა მეგობრებმა თანამებრძოლებმა ყოფილმა თანამებრძოლებმა აირჩიეს არასწორი გზა და არასწორი გზა რო აირჩიეს გამოჩნდა დღეს და დღეს ყველაზე მკაფიოდ დაინახა ეს ყველაფერი მიხეილ სააკაშვილმა მაშინ იყო რომ რა იყო ხომ მიშა სააკაშვილის თავარი ამოცანა არის რომ პარტია იყოს ერთიანი მიუხედავად იმისა ხო პარტია ისეთი ორგანიზმია რომ ვერ იქნება ყველაფერზე ერთიანი პოზიცია ესე რომ თქვა მოსულა ფრაქციულობა მოსულა განსხვავებული პოზიციები და დღესაც კი გამორჩეულია ამ თვალსაზრისით ნაციონალურ მოძრაობა მაგრამ ჩვენი დაპირება მთავარი დაპირება იყო რომ მიხეილ სააკაშვილის როლი პარტიაში უნდა ყოფილიყო გამოკვეთილი ვინაიდან მიხეილ სააკაშვილი რისთვის ჩამოვიდა ამ ქვეყანაში იმიტომ რომ ეს ქვეყანა გამოიხსნა კორუმპირებული კრიმინალური რეჟიმისგან. იმიტომ ჩამოვიდა. სხვა მიზეზი, აი 5 წელია ვლაპარაკობთ. რატო ჩამოვიდა მიხეილ სააკაშვილი? კი, ჩამოვიდა იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი გაგვეპაღურებინა. არ გამოვიდა? აი ხა უნდა გარდაიქმნას პარტია და უნდა შევიდეს ისეთ ფორმაში, რომ ჩვენ შევძლოთ ივანიშვილის კორუმპირებული კრიმინალური რეჟიმის დამარცხება. თუ ამას ვერ შევძლებთ ახლა, მაშინ რა აზრი აქვს? მე ვიყავი ამ პარტიაში 2024 წლის სიაში ბოლო ვიყავი, უკანასკნელი ვიყავი, პარტიიდან კი არ წასულ ვარ. ფეხების ბაკუნი კი არ დამიწყია, იმიტომ რომ თუ ჩვენ ამ რეჟიმს არ შევცვლით, რა სიაზე ვლაპარაკობთ, რა თანამდებობებზე ვლაპარაკობთ, წყალსაუბრია ყველაფერი. თავარი არის რომ ჩვენი ქვეყანა დაუბრუნდეს ნორმალური განვითარების გზას და ამის მკაფიო მაგალითი არის ევროპარლამენტში მიღებული რეზოლუცია, სადაც ისევე არის საუბარი დემოკრატიის უკუსვლაზე, სანქციებზე, თარგეტირებულ სანქციებზე და იმ ძიმე პრობლემებზე, რომელიც აქვს მათ შორის მედიას საქართველოში. გასაგები უბრალოდ სულ 3 წუთი დაგვრჩა რკინიგზაზე სასაუბროდ. ამიტომ მხოლოდ სიტყვას არ დაგისვამ, რა ხდება ეს დავით ფერაძე რატო დაიჭირეს და რა ხდება რკინიგზაში. ერთი მინდა გამოკეთულად თქვა, მე ჩემ მეგობრებთან ერთად მაშინდელ სუსში ანტიკორუფციულს განცხადებით მიმართე კომპანია ExxonMobil-თან დაკავშირებით, რომელიც ძმებს ჩხენკელებს ეკუთვნით, ფაქტობრივად ძმები ჩხენკელებს ჰქონდათ ჯიბე გაკეთებული ირაკლი ღარიბაშვილისთვის და მოვითხოვე გამოძიება. ფაქტები მტკიცებულებები მივიტანე სუსში. და დღემდე ხმას არ იღებენ, იმიტომ რომ აი ამ კომპანიებში იურისტად და მათ შორის მეწილე ყავდათ სალია. აი ხა რომ იუსტიციის მინისტრი, აი ღარიბაშვილის კორუფციაზე რომ ლაპარაკობენ. აი როგორ ხდება რომ ერთ-ერთი მთავარი ფაზლი ამ კორუფციის სქემაში, რომელიც ჩვენ დავასახელეთ 23 წელს. ხმას არ იღებენ. რატო? იმიტომ რომ პაატა სალია ხა არის იუსტიციის მინისტრი. ამიტომ ესეთი მიდგომები რომ ვიღაცის მიმართ ლოიალურები არიან, ვიღაცის მიმართ მკაცრები არიან. ევროპის აგერ პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება და ირაკლი ღარიბაშვილზეც საუბრობს და ვიღაცას დასვავს შეკითხოს ყველაზე მეტი მისაუბრია მე ირაკლი ღარიბაშვილს და მის კორუფციაზე, მაგრამ როდესაც ქვეყანაში არ არის კანონის უზენაესობა, როდესაც ქვეყანაში არ არის დამოუკიდებელი მართლმსაჯულება და მურუსძე ივანიშვილის გადაწყვეტილებებს აცხადებს, რა სასამართლოზე უნდა ვილაპარაკოთ, რა სამართალზე უნდა ვილაპარაკოთ და ამ სპირალში ვინც არის, მე მიუხედავად იმისა, რომ არ ვეთანხმები, არ მომწონს და საერთოდ მიმაჩნია, რომ ნამდვილად კორუმპირებულია ირაკლი ღარიბაშვილი, მას სამართლიანი სასამართლოს ჩამორთმეული ამიტომ ეს სამართლიანი სასამართლო უნდა ქონდეს ყველას ჩვენ ყველას უნდა ქონდეს სამართლიანი სასამართლო რაც შეეხება რკინიგზაში
მიხეილ სააკაშვილის დროს 22,000 ტონა გადაიზრდებოდა რკინიგზის დახმარებით, დღეს აი ეს ციფრი ჩამოსულია 13 მილიონამდე. მაგალითად, რო ლაპარაკობენ შუა დერეფანზე, მაშინ ტრანზიტული ტვირთი იყო 17 მილიონი ტონა, დღეს არის 8 მილიონი ტონა, განახევრებულია ტრანზიტული ტვირთები. ფაქტობრივად რკინიგზა ამორფულ ორგანიზაციად იქცა, იქ არის სისტემური კორუფცია, ანუ წარმოიდგინეთ, რკინიგზის დირექტორი რკინიგზის ლიანდაგს ჯარში აბარებდა და ამით ფულშოულობდა, ამას გვეუბნება პირდაპირ უთიფრად სუსი. ისე აკეთებენ ამ ყველაფერს, თითქოს ბიძინა ივანიშვილი არ იყო მაშინ და ეხლა ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი? რა თქმა უნდა, არის ბიძინა ივანიშვილი. რკინიგზა არის მნიშვნელოვანი ელემენტი იმისთვის, რომ შუა დერეფანში ჩვენ მნიშვნელოვანი და გამოკვეთილი როლი გქონდეს და საქართველოს იყოს ხაბი. კი, საქართველოს ამ გზაზე მიდიოდა და ამ გზაზე თავარი ხერგილი არის ბიძინა ივანიშვილი, მისი რეჟიმი, რომელმაც რკინიგზა აქცია კორუფციის ბუდეთ ჭაობად და ეს არის ციფრებში გამოხატული. დაჩცაგურია რო არის იქ და მაგალითად 2025 წელს სამგზავრო გადაყვანებით, მხოლოდ სამგზავრო გადაყვანებით 25 მილიონი ზარალი მიიღო რკინიგზამ და იქ არის დაჩცაგურია, თვითონ მდიდრდება, რკინიგზა კი ზარალობს და რკინიგზა არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია, წარმოუდგენელია საქართველოს იქცეს ეკონომიკურ, სავაჭრო და სატრანსპორტო ჰაბად, თუ რკინიგზა არ იქნება ძლიერი და კი რკინიგზაში არის კორუფცია, ამაზე წლების საუბრობდი. უჩამამცაშვილის ინტერესი იყო ერთი პერიოდი და პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუ იძებნება, სადაც ის საუბრობდა, რომ გადაზიდვები ვაგერ ჩემ საყვარელ დეიდაშვილს ჩავაბარეო, შემდეგ ეს სქემები გადმოიბარა ლილუაშვილმა და ეხლა ხდება ამ სქემების გადაბარება სხვებზე. და ამ პროცესს უყურებთ, ანუ ფულის ნაკადები წავა სხვაგან, რეალობა არის ის, რომ სამგზავრო მიმართულებით პრობლემებია და არაერთი ექსპერტი საუბრობს, მაგალითად დავით გოჩავას პოსტი არსებობს და ყველას თხოვ რომ გაეცნოს რამხელა პრობლემებია რკინიგზაში და ასევე პაატა საგარეშვილი ციფრებით საუბრობს, როგორი დაღმასვლა, დრამატული დაღმასვლა რკინიგზაში გადაზიდვების, სატვირთო გადაზიდვების მიმართულებით და რა მინდა რომ ვთქვა, რომ სამეთვალყურეო საბჭოს წევრად რო არის და 18,000 ლარს იღებს კოკა გუნცაძე უცნობის მეგობარი და იქ მთელი ქსელი და ჯგუფი ნეპოტისტური ჯგუფი რომ მოიწყვეს. აი რატო ამ ხალხმა ვერ შეამჩნია ეს კორუფცია? რატო ამ ხალხმა ვერ დაინახა ის პრობლემები, რომელზეც ახლა სუსი საუბრობს? არიან თუ არა ამ სქემაში ესენი ზგარეულები? რა თქმა უნდა, ეს შეკითხვები არის და ამ შეკითხვას მხოლოდ მაშინ გაიცემა პასუხი, როდესაც ივანიშვილი აღარ იქნება ამ ქვეყნის ბატონ პატრონი. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ლაშა ფარულავა, ნაციონალური მოძრაობის წევრი იყო ჩვენი სტუმარი. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა რეზიუმე. მე ხვალამდე გემშვიდობებით.